მოგესალმებით მეგობრებო. თუ ვინმე გეტყვის, რომ შენ ცვალებადი ხარ და სხვადასხვა ადამიანთან სხვადასხვა ხარ, არ მოусმინო, ჯერ კიდევ ბუნებრივია. მამასთან, დედასთან სხვანაირი ხარ, ძმასთან, დასთან სხვანაირი ხარ, ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან სხვანაირი ხარ, მასწავლებლებთან, კლასელებთან, ჯგუფელებთან, თანამშრომლებთან. ანუ შენ ერთი ხარ, მაგრამ დამოკიდებულება იქნება სხვადასხვა. ყველასთან ერთნაირი ურთიერთობა ვერ გექნება და შესაბამისად ყველა სხვადასხვანაირად აღგიქვავს და გიყურებს. ამისი ნუ შეგეშინდება, შენ შენ ხარ, უბრალოდ ყველასთან ვერ იქნები ის, ვინც უნდა იყო. შენს ოჯახთან, ვინც ხარ ის ვერ იქნები შენს თანამშრომელთან და ვინ შენ თანამშრომელთან როგორც ხარ ის ვერ იქნები შენს ოჯახთან. გაიხარეთ. სახელებითაც ხო ესეა, მამით და დედით მივმართავთ და არა მეგობარო, ძმაკაცო თუ თანამშრომელო. მამას რო უთხრა ჩემი თანამშრომელი ხარ, რო გაუკვირდება. ყოჩაღად იცოცხლეთ.